6 ხუთსართულიანი შენობა, რომელიც თანამედროვე და ღირსეულ საცხოვრებელ კომპლექსს ქმნის. ეს მთაწმინდის პარკის მიმდებარედ M კვადრატის ახალი პრემიალური პროექტია, რომელიც თავისუფლების მოედნიდან 13 წუთის სავალზე დაგხვდებათ. პროექტი აერთიანებს სხვადასხვა დაგეგმარების სახლებს, ეზოებით, ტერასებით და დუპლექსებით. თითოეული სახლიდან კი განსაკუთრებული პანორამული ხედი იშლება. M კვადრატი მთაწმინდის პარკთან დასვენების, სიმყუდროვის და საკუთარი ცხოვრებით ცხოვრების ადგილია. თავისუფალი დროის მშვიდად გასატარებლად კომპლექსში მოეწყობა ორიგინალური მასალებით და თანამედროვე დიზაინით მოპირკეთებული ეზო, სარეკრეაციო სივრცე, ასევე ბავშვების გასართობი ზონა. მათთვის, ვისაც სურს ჯანსაღი ცხოვრების წესმის მისდიოს, განთავსება სავარჯიშო დარბაზი. კომპლექსს პირდაპირი კავშირი ექნება ინოვაციების ქუჩასთან, რაც მაცხოვრებლებს მობილობის სხვადასხვა საშუალებებს მისცემს თბილისის ცენტრალურ და ისტორიულ უბნებზე. ფუნიკულიორის საბაგიროსთან მარტივად წვდომისათვის კი მაცხოვრებლებს მოემსახურებათ ელექტრომობილი. მეტი კომფორტისთვის უზრუნველყოფილი იქნება საერთო სივრცეების დასუფთავება და გამწვანების მოვლა. კომპლექსს მოემსახურება მენეჯერი, განთავსდება დახურული ავტოსადგომი და სახანძრო უსაფრთხოების სისტემები, დაცული იქნება მისაწვდომობის საერთაშორისო სტანდარტები. კომპლექსში ბინის შესაძენად ახლა საუკეთესო პერიოდია. კომპანია მომხმარებლებს სხვადასხვა შეთავაზებას უკეთებს. ერთიანი გადახდის შემთხვევაში 30%-იანი ფასდაკლება გვაქვს, ხოლო გრძელვადიანი განვადებისას წინასწარი შენატანის გარეშე 20% 2026 წლის ივნისამდე ნაწილდება. დარჩენილი 80%-ის გადახდა კი 2026 წლის 30 ივნისს მოხდება. მშენებლობის დასრულების ვადა 2025 წლის ბოლოა. M კვადრატს ამ ეტაპზე 6 მიმდინარე პროექტი აქვს და ისინი კომპანიის მისიას სრულად ასახავენ, შექმნან და განავითარონ ისეთი თანამედროვე სივრცეები და ადგილები, რომლებიც ადამიანებს დააკავშირებენ საკუთარ თავთან, ოჯახის წევრებთან, გარემოსთან და მისცემენ საშუალებას იცხოვრონ განსაკუთრებულად, საკუთარი ცხოვრებით.